140 წელი მსოფლიო სცენაზე. ქართულ მრავალხმიანობასა და საცეკვაო ტრადიციებს ანსამბლი უკვე მესამე საუკუნეა თაობებს გადასცემს. ერისიონის ოქროს ხანა ჯემალ ჭკუასელისა და რევაზ ჭოხონელიძის ხელმძღვანელობით დაიწყო, როცა შეიქმნა საერთაშორისო შოუ პროგრამები და ანსამბლი მსოფლიო აუდიტორიის წინაშე წარსდგა. ამ ეპოქას მოჰყვა ოქროს დისკი და კომპანია იუნივერსალის მსოფლიო ვარსკვლავების სიაში სამაიას შეყვანა. დღეს ერისიონი განახლებულ სივრცეში განაგრძობს განვითარებას და შემოქმედებით ცხოვრებას. მუდმივი შემოქმედებითი ძიება ანსამბლს საშუალებას აძლევს მომავალ თაობებს შემოუნახოს ქართული საგანძური. კულტურა ჩვენი მემკვიდრეობაა.